მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ჩემი წარდგენისათვის, ქალბატონო ლელა. მე ვერაფერს ვეღარ დავამატებ, ისე კარგად გადმოეცით ჩემს შესახებ ინფორმაცია. მინდა მადლობა გითხრათ მხარში დგომისთვის, თანამშრომლობისთვის. მადლობა ვუთხრა ასევე თითოეულ გამომსვლელს საინტერესო კომპლექსური დავალებების გაზიარებისათვის და მეც შევეცდები, რომ წარმოგიდგინოთ ჩემს მიერ სექტემბრის თვეში განხორციელებული კომპლექსური დავალება. ეს კომპლექსური დავალება მე მე-7 კლასში განვახორციელე. ამ კლასს მეორე წელია ვასწავლი. ჩვენ ახალი სკოლის მოდელის პროექტში ჩართულები ვართ მეორე ეტაპიდან და ამ ბავშვებისათვის იყო პირველი, თანაც სექტემბრის თვეში იყო ეს განხორციელება. მოვედით და განახლდა სასწავლო პროცესი და დავიწყეთ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. მინდა გითხრათ ისიც, რომ თავდაპირველად პირისპირ სწავლის რეჟიმში მოგვიწია კომპლექსური დავალებაზე მუშაობა, მაგრამ შემდგომ გადავედით ონლაინ სწავლაზე. ამას ფაქტიურად ხელი არ შეუშლია დავალების შესრულებაში, რადგანაც ჩვენ ძალიან მწირი მატერიალური ბაზა გვაქვს, ინფრასტრუქტურულად გაუმართავია სკოლა, არც ერთი მოქმედი კომპიუტერი არ არის. და იქ უფრო მეტი შესაძლებლობა მომეცა, მე ვფიქრობ, როდესაც ონლაინ სწავლაზე გადავედით, რომ აი მშობელთა პარათები, რესურსები თავისუფლად შემეთავაზებინა და გამიზიარებინა ჩემი მოსწავლეებისათვის. თუ როგორ გავართვით თავი და ბავშვებმა როგორ გაართვეს თავი, როგორი პროდუქტი შექმნეს, ამაზე გესაუბრებით სწორედ. პრეზენტაციის შინაარს წარმოგიდგენთ ახლა. ეს არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა, შეფასების კრიტერიუმების გაცნობა მოახდინეთ პირველ ეტაპზე. მეორეს მოსწავლეთა ჩართულობა კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში, შემდგომ შემოქმედებითი პროდუქტის შექმნაზე მუშაობა მოსწავლეების მიერ გამოვლენილი ცოდნა და ბოლოს კიდევ ანალიზი და შეფასება. თემა იყო პრეისტორია. აქ მოვისმინე ძალიან საინტერესო პრეზენტაციები სწორედ ამ თემაზე. მე-7 კლასი, როგორც აღნიშნე, ამ მე-7 კლასში განხორციელდა ეს დავალება. საკითხი პალეოლითის ხანის ადამიანი. სამი ზნეცნება იყო დრო და საზოგადოება. და ქვეცნება, ეს იყო ისტორიული ეპოქა, ყოველდღიური ყოფა ცხოვრება, ქვესაკითხი პალეოლითის ხანა, პალეოლითის ხანის ადამიანის საქმიანობა და შედეგებიც აქვეა წარმოდგენილი. საკვანძო კითხვა კომპლექსური დავალების იყო, როგორ წარმოვადგინო კომიქსების საშუალებით პალეოლითის ხანის ადამიანის ყოველდღიური ყოფა ცხოვრება. მოსწავლეებს უნდა გაეცოცხლებინათ პალეოლითის ხანის ადამიანის ერთი დღე. კომპლექსური დავალების პირობა იყო შესწავლილი მასალის და სიმო ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმის ვირტუალურ განფენაზე ქვის ხანის საქართველო წარმოდგენილი ექსპოზიციების სახელწოდებაზე. მოსწავლეებს უნდა გაეცოცხლებინათ საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები პალეოლითის ხანის ადამიანის ერთი დღე, როგორ ბუნებრივ პირობებში ცხოვრობდნენ, რა საქმიანობდნენ, როგორ ახერხებდნენ ყოველდღიურ პრობლემებთან გამკლავებას, როგორი სანადირო სამუშაო იარაღები ჰქონდათ, რისი სწამდათ, რა რიტუალებს ასრულებდნენ და შეექმნათ ამ დავალების შემდეგ პროდუქტი კომიქსის სახით. ამ კომიქსებში მოსწავლეებს ხაზგასმით უნდა წარმოედგინათ, რა იყო პრეისტორიის ხანის ყველაზე ხანგრძლივი პერიოდის პალეოლითის არსობრივი მახასიათებელი, როგორი იყო პალეოლითის ხანის ადამიანის ინტერესები და საზრუნავი მათი საზოგადოებისათვის დამახასიათებელი ქცევის წესები და ღირებულებები, როგორ ურთიერთობდნენ გვაროვნული თემის პირობებში პალეოლითის ხანის ადამიანები ერთმანეთთან, რამდენად იყო მათ შორის მშვიდობიანი თანაარსებობა და თუ არ იყო, რა იწვევდა ამას და ასე შემდეგ. კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესი ორ ეტაპად განხორციელდა. ეს იყო პირველი ეტაპი, კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა და შემოქმედებითი პროდუქტის შექმნის ინსტრუქციაზე მუშაობა, მეორე იყო კომპლექსური დავალების შინაარსზე მუშაობა და მეორე ეტაპი შესაბამისი ნაბიჯებისა და კრიტერიუმების მიხედვით და შემდგომ ბოლოს უნდა წარმოედგინათ პრეზენტაცია. მე შევეცდები ახლა გაჩვენოთ მოსწავლის მიერ შექმნილი პროდუქტი. ჩანს ხო? თუ ჩანს? ჩანს. კი, აი ამ პროდუქტში, რომელიც შედგენილია ერთ-ერთი შექმნილი ერთ-ერთი მოსწავლის მიერ, მოსწავლე გიდის როლს, გიდის ფუნქციაშია და ისე გვაცნობს პირველყოფილი ადამიანის ცხოვრების ერთ დღეს.
აი კომიქსების საშუალებით თან აქვს ნარატივიც აი ამ კომიქს და მაშინ არის ცოდნე თუ რა იყო ცეცხლი და ძალიან ეშინოდათ და სწამდათ იმის რომ ცეცხლს და ბუნებრივ მოვლენებს სულ ღმერთი უგზავნიდათ. ანუ რწმენასთან დაკავშირებული საკითხია. მე შევეცდები რომ ცოტა დრო დავახარჯო აი ამ კომპლექსურ დავალების თვითონ ამ პროდუქტის გაცნობას და ზესვა და მზი აი როგორც ხედავთ სახელებიც დმანისელი ადამიანის სახელები და არქვეს აი ამ ადამიანებს შემგროვებლობაზე ანუ აქ დანაწილებული რომ არის შრომა და ბავშვებიც რომ არიან ჩართულები ამ პროცესში ეს აქვთ წარმოდგენილი და უძველესი სახელები შეარქვეს მზიას და ზეზვას გარდა აი ამ პირველ ადამიანებს. მინდა ასევე გასიტყვება მოვახდინო მე აი ამ მოსწავლის, ვინ შექმნა კონკრეტულად ეს კომპლექსური დავალება. ან ბოლომდე ამას რა თქმა უნდა ვერ მოვისმენთ, იმიტომ რომ დიდი ხანი გრძელდება, მცირე მონაკვეთს მოგასმენინებთ. ხმა არის მის არ გაქვთ ჩართული და არაუშავს ხმის მომენტი. რა გაზიარების პროცესში უნდა ჩაერთოს? არა, თვითონ. არის მის ისე ხმა? არა, არის მის გაზიარების. აი ახლა თავიდანვე უნდა იყოს ხოლმე ჩართული და არა არა რომ აზიარებ მაშინ უნდა ჩართვა. აი გააზიარებთ და ამ რომ გამორთოთ და ჩართოთ და გაახმათ ჩართოთ. აი გააზიარებთ თავი. ეს ფერ დამეხმაროთ შეიძლება აქვს ამაზე და კი კარგით მაშინ მე გავაზიარებ. მე გამორთავ ვიდეო ჩატ. კარგით, კარგით. კარგით, ეხლავე გავაზიარებ და ხმაც ჩართული მექნება. ერთი წამით ზიარდება ხო? კარგით. ასეთ შემთხვევაში ეს ბოდიშით, ეს იყო ანანოს ნაშრომის გაზიარება. ერთი წამით. მაგრამ პირველ რიგში მე გავაკეთე რომ ვითომ მე ანუ კომიქსში ერთი გვერდი დავუთხრი ამას რომ მე თვითონ წარვადგენ და ყვები თუ რას რა უნდა წარვადგინო. წავაკითხო მას ანუ ეს ბიტონი. კი. პირველ გვერდზე მიწერია ანუ ჩემი თავმა გაკეთებული ესე ვთქვათ და მიწერია გამარჯობათ მე ვარ ანანო ეხლა მე გაჩვენებ თუ როგორ ცხოვრობდნენ ძველი ქვის ხანაში. შენ როგორც გიდი ვიყავი ხო და გვაცნობდი არა ეს გიდის ფუნქცია მოირგე და გვაცნობდი როგორ ცხოვრობდა როგორი იყო ერთი დღე ამ პალეოლითის ხანის ადამიანის. კი ბატონო. შემდეგი გვერდი მე დავუთმე ადამიან დღეში როდესაც არის ცეცხლი და ჯერ რადგან ცეცხლი არ ქონდათ აღმოჩენილი ეშინოდათ ადამიანებს და გავაკეთე ესეთი რამ რომ ეშინოდათ და ყვიროდნენ რა ხდება ვაიმე ვაიმე. დია, კაცებია. და რატომ ეშინოდათ? იმიტომ რომ ჯერ არ იცოდნენ თუ რატომ რა ხდებოდა მაშინ და რა იყო ცეცხლი. და რომ გაიგეს რომ ეს ყველაფერი მერე რომ სიტფოს და სინათლეს იმაშობა მერე აღარ შეინოთ უკვე. და შემდეგი არის სარგებელი რომ დაინახეს ცეცხლისგან ხო? შემდგომ აღარ ქონდათ შიში. კი ბატონო. და მომდენს შენ ხომის კი კი ისმის ხო ჩემი? მე გავაგზელო. კი. კი, ის არის. გავაგრძელოთ ახლა მეორე დავალებაც, შეცვლებული დავალებაც და მე შეფასებებს გავაკეთებ მოსწავლეების. ტექნიკური გავაზიარეთ. თქვენ გააზიარეთ მე ტექნიკური პრობლემა შემექნა. დიახ, ახლავე აქ ერთ ხსნით თქვენს პრეზენტაციას და ახლავე
მოდის მოვიდე. აკე. ჩვენ ვართ სწორედ ამ მოსწავლეზე ვიყავით, ხო? კი, აკე. და მე ხომ მეორე მოსწავლის ნაშრომით შემოგთავაზოთ და ოღონდ შექმნილი პროდუქტი მან შეასრულა ხელით. მე როდესაც ურჩიე ბავშვებს რომ კომპლექსურ დავალება როდესაც წარმოგდგინე, არ მითქვია რომ კონკრეტულ X ტონში გაიკეთებინათ, თვითონ შეერჩიათ რომელი ფორმით შეასრულებდნენ აი ამ პროდუქტს და ძალიან დიდმა ნაწილმა მოსწავლეებისა ეს შეასრულა ხელით და კომიქსები შექმნა ხელით, თავიანთი საკუთარი ნახატებით განახორციელეს ეს და ეხლა ერთ-ერთი მოსულებულ დავალებას გავასიტყვებთ ეხლა ჩვენ, რომელმაც ხელით შეასრულა, მან შექმნა ალბომი ნახატებით შედგენილი კომიქსი, საკუთარი ხელით შესრულებული და შეიძლება ლელა დამეხმარეთ და ეხლა მარა შენ არა გაქვს აკრებელი, შეგიძლია ვიზუალურად მოგვაჩვენო ეს შენი შესრულებული დავალება და თანისაუბრო. მას გაფასებს იმისაც, რაც შეისწავლეთ. აი იქნა გამოვიდა თქვენი კომიქსი. და ანუ ვიზუალურად რა თქმა უნდა სათაური არის ერთი დღე ძველი ქვის ხანაში. დიო. აი აღწერებო შენ ნინო, აღწერე რომ როგორ წარიმართა შენი დავალებაზე მუშაობის პროცესი. დიახ, ძირითადად ჩემს კომპლექს დავალებაში, ჩემს კომიქსში გადმოცემულია ერთი დღე, თუ როგორი იყო პირველ ყოფილი ადამიანის. უბრალოდ მე როგორი წარმომედგინა რომ იქნებოდა, ასე ვთქვა. დიახ. დაიწყო მას პრეზენტაცია? კი, ბატონო, დისმენთ. პირველ ყოფილი ადამიანების დღე იწყება მზის ამოსვლისთანავე. მათი პირველი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საქმე არის ცეცხლის დათება. ცეცხლის დათება არის უმნიშვნელოვანი და ასევე ძალიან რთული საქმე, უბრალოდ იყო. რადგან თუ ისინი ცეცხლს არ დაამთებენ, ასე ვთქვათ, შეიძლება მშვიდობის დარჩენილიყვნენ. და მათ შეძლოთ სულ საათებით ჯდარიყვნენ ცეცხლის დასამთებად, მაგრამ სანამ ცეცხლს კარგად არ გააგულებდნენ, მანამდე არ ადგებოდნენ. ამ სურათზე მას არის ანუ ტომის წევრები მას ოკეანინო ცოტა მაღლაზე. ხო, აი ესე. ხო. მას ანუ აქ არიან უკვე ეს ის პერიოდი, როცა ანუ ტომებად იკრებიან სანადიროდ რომ წავიდნენ მას. და ერთ-ერთი ტომის წევრი ეკითხება მეორეს, რომ თუ წასვლის დრო ხომ არ მოვიდაო და მეორე პასუხობს, რომ ჯერ არა, რადგან ცოტანი ვართ, ჩვენთვის ცნობილია, რომ სანამ 35-40 კაცი არ შეიკრებოდა, მანამდე ტომი ვერ შედგებოდა და სანადიოდ ვერ წავიდოდნენ. როდესაც კარგით გვეყოფა მეკონი ესეთ შემთხვევაში? ხომ, კი, ბევრი ისაუბრა, მაგრამ რადგანაც დროშის გოდოლი გვაქვს, მე უბრალოდ ეხლა შევეცდები, რომ პირველი ნაშრომი შევაფასო მოსწავლე, რომელმაც პირველმა გააკეთა ეს კომპლექსური დავალება, რომ წარმოგვიდგინა. მის მიერ შექმნილ პროდუქტში გამოკვეთილია და ურთიერთდაკავშირებული წარმოადგინა ამ მოსწავლემ არსობრივი მახასიათებლები იმისა, რომ კაცობრიობის მიერ გამავლილი გზა სხვადასხვა ისტორიულ პერიოდად იყოფა. კომიქსში მკაფიოდ აქვს გადმოცემული პალეოლითის ხანის საზოგადოების საერთო მახასიათებელი, მაგალითად იდენტობა, ინტერესი, საზრუნავი, შეთანხმებული გზების წესები და ღირებულებები, დანაწილებული საქმიანობა იყო ერთ-ერთი მოსწავლე ავლეს ცოდნას იმის შესახებ, თუ რა აერთიანებდა თემის წევრებს, ჯელობს თემის წევრებს შორის საქმიანობის დანაწილებაზე, აკავშირებს, მსჯელობს, განასხვავებს პალეოლითის ხანისა და თანამედროვე ეპოქის ადამიანების საქმიანობას და ყოველდღიურ ცხოვრებას. მოსწავლეს კარგად ესმის და მსჯელობს რა ტიპის იარაღების დამზადება ხანაში. მინდა აქვე აღნიშნო ისიც, რომ სანამ ეს გავაკეთებ მე შეცვლებული კომპლექსური დავალების ხომ კომიქსების, მანამდე პირველ ეტაპზე და მეორე ეტაპზე მოსწავლეები ძერწავდნენ და ზოგმა კიდევ თიხით წარმოადგინა აი საცხოვრის პირველი ადამიანის სამუშაო იარაღები და ასე შემდეგ. და ამ მოსწავლეს კონკრეტულად კარგად აქვს, რატომ უწევდათ ადამიანებს გაერთიანება და ასეთი ფორმით თანაცხოვრება. მოყავს მაგალითები დედაღვთაების, ქალის კულტის არსებობის შესახებ.
მაგალითად კარგად იცის ერკვევა ზუზუანის ღვინის ვილენდორი ბრაზენპუიდან ქალის კულტურა. მასავე ვისაუბრა ამის შესახებ, უბრალოდ ჩვენ დროში რომ არ შეზღუდული, ეს არ მიჩვენებია. ასევე მეორე მოსწავლის შეფასებასთან, ნაშრომის შეფასებასთან დაკავშირებით მოკლედ გეტყვით, რომ ამ მოსავლემ კომიქსით ამა თუ იმ თემატური საკითხის აღწერა შეძლო რამდენიმე ერთმანეთთან დაუკავშირებელ ფაქტზე დაყრდნობით და მის მიერ შექმნილი პროდუქტიდან ვერ ხერხდებოდა რომ საერთო ნიშნები ახალ საერთო იდენტობა, საზრუნავი, რომ ისინი თანხდებოდნენ ქცევის წესებსა და ღირებულებებზე და ასე შემდეგ. შემდეგ კი ეს არის ჩართულობაზე ვისაუბრებ მე კომპლექსური დავალების პროცესში, როგორი იყო მოსავლისა ჩართულობაში განვახორციელა ეს დავალება. 26 მოსწავლე ირიცხება შემოქმედებითი პროდუქტის შექმნა ყველა მოსწავლე. მოსწავლეები დეტალურად აღწერდნენ ქვის ხანის ადამიანის სამოს, ამ ხანის ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას, ასახელებდნენ გვაროვნულ და სამეზობლო თემების და კითხვები ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებულ კითხვებს, როდესაც სვავდი, ასე შეკითხვაც დავწერო, წარმოიდგინეთ, რომ აღმოჩნდა პირველი ადამიანი თანამედროვე სამყაროში, თანამედროვე მსოფლიოში, ამ პირით თქვენ რომ აღმოჩენილიყავით. ისეთ საინტერესო პასუხებს გვაძლევდნენ ეს მოსწავლეები და ყველაზე ემოციური მაგალითად ჩემთვის ის იყო, რომ აღნიშნავდნენ, რომ დროში გადაინაცვლეს მსგავსი შეგრძნება, რომ არ ხალისო და საინტერესო იყო და შექმნეს საგამანათლებლო რესურსი, რომელსაც მასწავლებელი და თქვენ გამოიყენეთ მასწავლებელ ასე მეუნავს, ფაქტში რო გეკნებათ ეს კომპლექსური დავალება, აი ამ ჩვენს მიერ შექმნილ პროდუქტს გამოიყენებთ და მეც რა თქმა უნდა დავეთანხმე და ხაზი გაუსვეს იმ ფაქტს, რომ როდესაც საკუთარი ხელით ქმნიდნენ პროდუქტს, პროდუქტის შექმნის პროცესში ჩართულები არიან, უფრო ღრმად და დეტალურად სწავლობდნენ შესაბამის თემას და ამბობდნენ ემოციურად, რომ არასდროს დაავიწყდებოდათ ეს თემა და ეს კომპლექსური დავალება. ასევე საინტერესო იყო იმის აღმოჩენაც, რომ ეს კლასი არის ბილინგვი მოსწავლეები სწავლობენ და აზერბაიჯანულენოვანი ბავშვები და აქვთ მათ კომუნიკაციის პრობლემა. სსმ არც ერთი ბავშვი არ არის, მაგრამ ხშირად ინერტულები არიან ხოლმე გაკვეთილზე, მცირე ნაწილი აი ამ ბავშვებისა და ისინიც კი ჩაერთმენ შექმნეს პროდუქტი და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და მათვისაც როგორც აღმოჩნდა ეს პროცესი. აქ მე წარმოგიდგენთ მიღებული შედეგების ანალიზს და აი ასახელებენ ძირითან ფაქტებს, როგორც ხედავთ დიდი ნაწილი ეს არის შეფასების უნიკალურობა, შეუძლიათ ფაქტებისა და მოვლენების ინტერპრეტაცია და დავალების სხვადასხვა ფორმით გამოყენება და ესმით მოვლენებს შორის კავშირი, თუმცა უჭირთ კაფიო მიმართულებების ჩამოყალიბება საკითხის სხვადასხვა ასპექტში. რა თქმა უნდა, შესაძ ჩვენ რაღაცას ვასრულებთ და გვაჯილდოვებენ, ეს და სურპრიზები მოულოდნელი სურპრიზ საჩუქარი იყო მათთვის. სერტიფიკატები, ერთ-ერთი მოსწავლის სერტიფიკატს წარმოგიდგენთ და თითოეული სერტიფიკატით პრეზენტაციის შემდეგ. ახლა რა გამოცდილება მოგცა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა მოსწავლეებს, მასწავლებელს და საერთოდ კათედრას, სკოლას. მოსწავლეებისათვის რა თქმა უნდა გაიზარდა საკითხის შეფასებისას იმსჯელეს და პარალელები გაავლეს თანამედროვე ყოფაცხოვრებასთან. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში თავი იგრძნეს თანასწორ მდგომარეობაში, იმიტომ რომ მათ შეარჩიეს რა ფორმით უნდათ შეექმნათ ეს პროდუქტი. ყველა მოსწავლის ელაპარაკა, აიხსნა, გაეზიარებინა სხვებისათვის თავიანთი შემოქმედება პრეზენტაციის დროს. მასწავლებლისათვის ის დაგეგმისა და მართვის ახალი გამოცდილება. ჩემთვის ახალი იყო ეს, მე ბევრი რამე ვისწავლე, კომიქსების შექმნა არც მე არ ვიცოდი და თემატური მათ გავეცანი და მოსინჯე სწავლასწავლების ახალი სტრატეგია. და კათედრისათვის მნიშვნელოვანი იყო ის, რომ დავიწყეთ გაკვეთილების ერთობლივად დაგეგმა,
მი ვეთ კურიკულუმზე მუშაობის გამოცდილება, უზიარებთ ერთმანეთს გამოცდილებას, ვაძლევთ რეკომენდაციებს, დახვეწეთ არსებული პრაქტიკა. მინდა მადლობა გადავუხადო კოუჩ კალბატონ ლეილა კაკაშვილს თანამშრომლობისათვის. მინდა ახალი სკოლის მოდელის პროექტის ფარგლებში კოუჩებს, ექსპერტებს მადლობა უთხრა, რომ მე მომეცა შესაძლებლობა, რომ თქვენ წინაშე წარმოგენილიყავი. მადლობას მოგახსენებთ ყურა. წარმატებას გისურვებთ ყველას.